Samukalko areulobă de xelisuplebi zaladobrivi gzit shetsula susshi jgup kanvasis 3 tsevris gamokitva mindinareobs. 2024 წლიდან პენსიები და ხელფასები იზრდება მთავრობის მსხდომის დეტალები რამდენიმე წუთში. Ეთერში ქრონიკა 5 საათზე სტუდიაში ნინო თოლორდავა და ნატა მახვილაძე მუშაობენ საღამო მშვიდობისა. Გამარჯობა, გადაცემის მეორე ნაწილში დღის და კვირის მთავარ თემებს შევაჯამებთ საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატთან ქართული ოცნებიდან ალუდა ღუდუშაურთან. Ასევე მეორე სტუმარი იქნება თბილისის საკრებულოში გლდანის მაჟორიტარის დეპუტატობის დეპუტატი კოტე ზარნაძე. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში სამოქალაქო არეულობის სავარაუდო დაგეგმვის საქმესთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ამ წუთებში ჯგუფ კანვასის სამი წევრის სერბეთის მოქალაქეების გამოკითხვა მიმდინარეობს. ჯგუფი ნახსენებია სუსის მიერ 18 სექტემბერს გავრცელებულ განცხადებაში, სადაც ნათქვა მიიღო, რომ გარკვეული პირები საქართველოში სამოქალაქო არეულობას გეგმავენ, რომლის მიზანია ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლა და ევრომაიდნის მოწყობა. Მათ პირველი კომენტარი ქრონიკას განგაკეთეს. Ისინი ადასტურებენ, რომ საქართველოში ახალგაზრდებს ხვდებიან და სამოქალაქო აქტივისტთა დაკავშირებით ტრენინგებს ატარებენ. Უფრო დეტალურად რა თქვეს ქრონიკასთან საუბრის დროს ჯგუფ კანვასის წევრებმა გვეტყვის მარიამ ქართველიშვილი. მარიამ, პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. Organizația Canvasis წევრები უკვე 1 საათზე მეტია, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში იმყოფებიან, სწორედ ამ წუთებში ისინი გამომძიებლების შეკითხვებს პასუხობენ, მათ ინტერესებს კი სუსში წარმოადგენ სახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იურისტი იმყოფება ახლა მათთან ერთად და ამ ადამიანმა დაგვიდასტურა, რომ საქმე უკავშირდება სახელმწიფო საიდუმლოებას, შესაბამისად მათ ხელი გაუთქმელობის ხელწერილზე მოაწერინეს. Რაც შეეხება organizația Canvasis წარმომადგენლების პირველ კომენტარს, რომელიც მათ ქრონიკასთან გააკეთეს, ისინი შეიძლება ითქვას, რომ პირდაპირ ადასტურებენ, რომ საქართველოში სწორედ ჩამოსულები არიან იმისთვის, რომ ჩაატარონ გარკვეული ტრენინგები და ლექციები ახალგაზრდებთან. Ამბობენ, რომ თანამშრომლობენ სხვადასხვა უნივერსიტეტთან, მათ შორის ახსენეს ილიაუნი, თუმცა ამბობენ, რომ ამჟამად ოფიციალური მიწვევით არ არიან და ჰონორარს ამჯერად ილიაუნისგან არიღებენ. Ადამიანი, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ, სერბი კანვასის წარმომადგენელი, ამბობს, რომ ის არის მოხალისე, მის ლექციებზე დასწრება არის თავისუფალი და ამბობს იმასაც, რომ მისი ლექციების და ტრენინგების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება გარდა სამოქალაქო აქტივიზმისა არის ასევე მოლაპარაკებების წარმოება. ბუნებრივია, ჩვენ ჰქონდა მათთან შეკითხვები რევოლუციურ სცენართან დაკავშირებით, რაზეც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში არის დაწყებული გამოძიება, თუმცა ამბობენ, რომ ამ თემასთან დაკავშირებით მათთვის დასმული შეკითხვები არის მათთვის გაუგებარი. Არ ვიცი, რა კითხვები შეიძლება ქონდეთ. Არც კი ვიცი, რა უნდა გითხრათ რევოლუციაზე. საქართველოს შესახებ უკვე 20 წელია ვიცი. Აქ იმიტომ ვარ, რომ უნივერსიტეტში ვასწავლე. Იქ ჩვეულებრივი სტუდენტები დადიან. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს. Შეგიძლიათ ვებგვერდზე შეამოწმოთ. Იქ კურსის შესახებ წერია. Ოფიციალურად ვარ მოწვეული. Ქართული ორგანიზაცია კანვასისგან არა. Ეს კურსი სხვადასხვა უნივერსიტეტში არსებობს. Შეგიძლიათ ჩვენი სახელები შეამოწმოთ. Ამ კურსს სხვა ადგილებშიც ვასწავლე. Სხვადასხვა თემას ვასწავლე. Ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის მოლაპარაკებები. გამოძიება ამბობს, რომ თქვენი ორგანიზაცია სტუდენტებს რევოლუციისთვის ამზადებს. Არა, არა, თქვენ გჯერათ ამის? ირაკლის ამის არ შეჯერა. სინამდვილეში მან მედია იმიტომ გამოგზავნა, რომ არ შეჯერა ამის. Და თქვენ ილიას უნივერსიტეტი გიხდით თუ რომელიმე სხვა ორგანიზაცია? პირადად მე მოხალისე ვარ, თუმცა სხვა პროფესორებს თანხას უხდიან. ზოგიერთი მათგანი უნივერსიტეტის თანამშრომელია. ძალიან კარგი პროგრამაა, თქვენც უნდა მოხვიდეთ. რამდენი ხანია აქ ხართ? ამჯერად რამდენიმე დღეა სტუდენტები სხვადასხვა ადგილიდან მყავს და თავისუფალი დასწრებაა. თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ და ნახოთ, რა ხდება სინამდვილეში. Იცნობთ პოლიტიკური ორგანიზაციების ლიდერებს? არა, მაგრამ იმედი მაქვს, ერთს ახლა შევხვდები.
მაყურებელს ქონდა შესაძლებლობა მოესმინა ორგანიზაცია კანვასის წარმომადგენლების პირველი კომენტარისთვის, როგორც მოესმინათ, ისინი ადასტურებენ, რომ საქართველოში უკვე რამდენიმე დღეა იმყოფებიან და ატარებენ ლექციებს და ტრენინგებს სამოქალაქო აქტივიზმთან დაკავშირებით. Რაც შეეხება მათ ტრენინგებს, ქრონიკამ იმყოფებოდა იმ სასტუმროში, სადაც მათ ასევე ჩაატარეს ტრენინგი, თუმცა სასტუმროში აღმაშენებლის ქუჩაზე ასევე მიმდინარეობდა USAID-ის, ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდამჭერი ტრენინგი, სადაც ეს სერბეთის მოქალაქეები, ორგანიზაცია კანვასის წარმომადგენლები ასევე იყვნენ მიწვეულები ტრენინგის ჩასატარებლად. ბუნებრივია დაუკავშირდით USAID-ს და ისინი ამბობენ, რომ უკვე ორი წელია, რაც თანამშრომლობენ ორგანიზაცია კანვასთან, ასევე ამბობენ, რომ USAID-ის თანამშრომლობა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან ფართო ძალისხმევის ნაწილია, რომელიც ითვალისწინებს მოქალაქეების მხარდაჭერას მათთვის საჭირბოროტო საკითხების ადვოკატირებაში. ხანგრძლივობა და კონკრეტულად რა საკითხები განიხილეს ამ ტრენინგზე ჩვენთვის უცნობია. USAID-ის ოფიციალური წერილი, რომელიც ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვიხილეთ, შეგძლიათ მოისმინოთ. სამოქალაქო საზოგადოების მხარდაჭერის ფარგლებში USAID თანამშრომლობს სხვადასხვა ორგანიზაციასთან. ორ წელზე მეტია USAID თანამშრომლობს კანვასთან. ამ თანამშრომლობის ფარგლებში მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე ტრენინგები ტარდება. ამჟამად თანამშრომლობთ კანვასთან, რომლის ფარგლებში ხელს უწყობთ საქართველოს ხელოვნებისა და კულტურის სექტორში დასაქმებულ ადამიანებს ადვოკატირება გაუწიონ ხელოვნებისა და კულტურის ინსტიტუტების დამოუკიდებლობას. USAID-ის თანამშრომლობა სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებთან ჩვენი ფართო ძალისხმევის ნაწილია, რომელიც ითვალისწინებს მოქალაქეების მხარდაჭერას მათთვის საჭირბოროტო საკითხების ადვოკატირებაში. Როგორც უკვე მაყურებელმა იცის, ორგანიზაცია კანვასის წევრები უკვე ერთსაათზე მეტია, რაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის გამომძიებლების შეკითხვებზე პასუხობენ. მათთან ერთად იმყოფება ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის უფლებადამცველი. მათ ხელწერილი აქვთ გაუთქმელობაზე, ხელწერილზე აქვთ მოწერილი ხელი. შესაბამისად, უნდა ვივარაუდოთ, რომ კონკრეტულ შეკითხვებს, გამომძიებლების შეკითხვებზე, მათ საუბარი მედიასთან არ ენდომებათ. რაც შეეხება უშუალოდ გამოძიებას, რომელიც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში არის დაწყებული და რომლის ფარგლებშიც იმყოფებიან სწორედ კანვასის წარმომადგენლები, ახლა გამოკითხვაზე სუსმა თქვა, რომ ნოემბერ-დეკემბერში, მაშ როდესაც ქვეყანა კანდიდატის სტატუსის შუალედურ დასკვნას ელოდება, ნოემბერ-დეკემბერში იგეგმება საქართველოში დესტაბილიზაცია, არეულობა და ძალადობრივი გზით ხელისუფლების დამხობა. ამ გეგმის ავტორებად სუსმა და ასახელა მიხელ სააკაშვილის ახლო გარემოცვის წევრები, მათ შორის გიორგი ლორთქიფანიძე, ასევე ბატურინი და კიევში, უკრაინაში მებრძოლი ქართული ლეგიონის მეთაური. სუსე ამბობს, რომ ამ გეგმის მიხედვით უნდა მომხდარიყო კარვების ქალაქის გაშლა ცენტრალურ გამზირზე და ასევე უნდა მომხდარიყო აფეთქება, რომელსაც მოყვებოდა მსხვერპლი. ორგანიზაცია კანვასი კი ნახსენები იყო, როგორც რევოლუციისთვის ახალგაზრდების გადამზადებელი ორგანიზაცია და სუსი ამბობდა, რომ ეს ორგანიზაცია პოლონეთი უკრაინის საზღვარზე ატარებდა წრთნებს. ახლა კი საქართველოში იმყოფებიან ორგანიზაცია კანვასის წარმომადგენლები და მათ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში კითხავენ. ეს იყო მარიამ ქართველიშვილი. მადლობა მარიამ. სუსში მიმდინარე გამოძიებას პოლიტიკური სპექტრი აფასებს. მართველი პარტიის წევრთა განცხადებით, ქვეყანაში არეულობა არავის გამოვა და ყველა კანონმდარღვევი ადეკვატურად დაიშება. ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ წინასაარჩევნო ხელისუფლება მნიშვნელოვანი თემებისაგან ყურადღების გადატანას ცდილობს. არ გახანია დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი, რომ რადიკალები ემზადებიან რევოლუციური სცენარისთვის. მათ ჰქონდათ არაერთი მცდელობა, უბრალოდ არ გამოვიდა. ხალხი არ აქვს, ამიტომ გაიშიფნენ და ამიტომაც არ გაყვნენ ამ რევოლუციურ სცენაში. მორიგი იერიშის მიტანა უნდა ქართულ სახელმწიფოზე. ამასთან დაკავშირებით პრევენციის სახით გააკეთა სუსმა განცხადება, სადაც კონკრეტული არგუმენტები იყო მოხმობილი და ახლა აგერ კონკრეტულად ის გვარები, ის ორგანიზაცია, რომელიც მონაწილეობდა დღეს საქართველოში არის და ფუნქციონირებს. ანუ აღმოჩნდა, რომ სწორი მიმართულებით და სწორ ინფორმაციაზე დაყრდნობით აკეთებდა ამ განცხადებებს შესაბამისი სტრუქტურები. არავინ არ დაუშვებს
დღევანდელ რეალობაში საქართველოში არეულობას, დესტაბილიზაციას და ამ გზით ხელისუფლების ხელში ჩაგდებას. Მინდა ყველას უთხრათ რომ და შევახსენოთ რომ აი ეს ხელითავები გაიგრილონ სასტრაფოდ. Რამე თუ თავშივე ჩანასახშივე იქნება აღმოფხვილი. Ჩვენ არ დაუშვებთ და ყველას გავცემთ აბსოლუტურად კანონიერ, მაგრამ ძალიან პრინციპულ პასუხს ქვეყანასთან მიმართებაში სისხლის ზღვას და არეულობას. დარწმუნებული ვარ საქართველოს მოქალაქეთა აბსოლუტურ უმრავლესობას მობეზრდა სუსისეს მუდმივი ბოდვა მოგონილ გადატრიალებასთან დაკავშირებით. ეს გამოძიება ყოველთვის იწყება და ნიშანდობლივია, რომ წინა საარჩევნოდ იწყება, მაგრამ მერე ვერავის გამოვლენა ვერ ხდება, ამიტომ ესეც იქნება მორიგი ფარსი. 2024 წლიდან პენსიები და ხელფასები იზრდება. ჯანდაცვისა და სოციალური დაცვის პროგრამებისათვის გაზრდილი ბიუჯეტის ფონზე 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია 415 ლარი გახდება. Ამავე კატეგორიის პენსიონერთა პენსია კი მაღალმთიან დასახლებებში თითქმის 500 ლარი იქნება. მოიმატებს სოციალურად აუცილებელი მოქალაქეების დახმარებაც. პრემიერ-მინისტრის განცხადებით 10%-ით ხელფასები გაიზრდება პირველად ჯანდაცვის პერსონალსა და საჯარო სექტორში დასაქმებულებს. ინფრასტრუქტურის გავითარებაზე კი 6 მილიარდი ლარი მიემართება. Გაგრძელდება ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის სკოლებისა და ბაღების მშენებლობა, რეფორმებია დაგეგმილი განათლების სამინისტროში. ბიუჯეტი ეზრდება შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროებს. 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია იზრდება 50 ლარით და გახდება 415 ლარი. Ამავე კატეგორიის პენსიონერთა პენსია მაღალმთიან დასახლებებში იქნება თითქმის 500 ლარი. 70 წლამდე პირთა პენსია იზრდება 20 ლარი და განისაზღვრება 315 ლარით. Და მაღალმთიანში იქნება 380 ლარი. Სოციალური პროგრამების დაფინანსება შეადგენს 5.6 მილიარდ ლარს. ჯანდაცვის პროგრამების დასაფინანსება გამოყოფილი არის 1.6 მილიონი ლარი. მათ შორის, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული არის პირველადი ჯანდაცვის პერსონალის ხელფასების 10%-იანი ზრდა. ბიუჯეტში გათვალისწინებული არის ყველა საჯარო მოხელის ხელფასების ზრდა, ასევე 10%-ით. ძალოვნებისთვის მინდა ვთქვა, რომ ჩვენ შარშან 20%-იანი ზრდა გავაკეთეთ და ჯამში ბოლო ორ წელიწადში თითქმის 40-45%-იანი ზრდა გამოგვივიდა ძალოვნებში, პოლიციაში, ჯარში და ვესამსახურებში. Სხვა საჯარო მოხელებს ყველას გაეზარდა ბოლო ორ წელიწადში 30%-ით ამ ახალი ზრდის ჩათვლით. ბიუჯეტი ეზრდება შინაგანსაქმეთა სამინისტროს, თავდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროში მნიშვნელოვანი რეფორმები გვექნება და მნიშვნელოვანი სიახლეები, ამის თაობაზე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. 460 მილიონი ლარით იზრდება განათლების ბიუჯეტი. Გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ საჯარო სკოლების მასობრივი განაზღაურების ზრდის საკითხს ჩვენ ვამუშავებთ და ახალ მინისტრთან ერთად ოქტომბრის ბოლოს წარმოგვიდგენთ ახალ კონცეფციას. Რაც შეეხება საჯარო სკოლების მშენებლო რეაბილიტაციას, გამოყოფილი არის 350 მილიონი ლარი. Საბავშვო ბაღების მშენებლობა რეაბილიტაციაზე მიემართება 225 მილიონი ლარი. ბაღებში თანამშრომელთა ხელფასები ზრდა იქნება გათვალისწინებული. Საგზაო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზე მიემართება 1.7 მილიონი ლარი. Მათ შორის ჩხაროსნული მაგისტრალების მშენებლობას მოხმარდება 1.2 მილიონი ლარი. Ასევე მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალური ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის გათვალისწინებული არის 1.9 მილიონი ლარი. წყალმარაგება, წყალანერგიის სექტორის გამოჯობესებაზე 500 მილიონი ლარი არის გათვალისწინებული. მთლიანად საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე უკვე აღნიშნეთ და კიდევ გეტყვით, რომ 700 მილიონი ლარი ჯამში დაიხარჯება მომავალ წელს. ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებაზე 150 მილიონი ლარის დახარჯვას გეგმავთ გაისად. Რაც შეეხება მცირე და საშუალო ბიზნეს განვითარებას, ამ მიზნით გათვალისწინებულია 300 მილიონი ლარის დახარჯვა 2024-ში. სოფლის მეურნეობის განვითარებაზე 560 მილიონი ლარი არის განსაზღვრული. ასევე გარემოს დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად 180 მილიონი ლარი გამოიყოფა. ჯამში მეფიქრობ ძალიან კარგი ბიუჯეტი გამოგვივიდა 2024-ის, ეს არის კიდევ მეორე, ეს არის პირველი ვარიანტი. ეხა ჩვენ ოქტომბერში ვიმუშავებთ აქტიურად სამინისტროებთან, სხვა უწყებებთან, ასევე პარლამენტთან ერთად გვექნება აქტიური განხილვა. მეორე ვარიანტს წარვადგენთ 5 ნოემბრამდე, პატრონაჟი ასე არის, ხომ? 5 ნოემბრამდე და შენ ნოემბერი დახშება, რომ მესამე ვარიანტზეც ვიმუშაოთ პარლამენტთან ერთად.
Bugetul este de 1 miliard de lari, dar mașim tlianci de producte iho, da, cu 27 de miliarde. Tit mi-s gasa magibaris, bolo, tertmet, tormet, zalizaci. Ot hmozda, huti miliarde, mete ikneba, tlianci de producte. Es nici n-am zis masrom, el sumo sa hrez gada angarișe bit, ruata se usas dolar zgada jarbevs, gaisat, cel sa ruata sa asi dolar ikneba ukwe, orietas, uzda șudit listvis, ce oni prognozit, tlianici de producte ikneba asrom miliard de lari, rați nici n-am zis sumo sa hrez gada angarișe bit, et mis tertmet itas dolar miachcevs. Premier-ministrul adresează bolțile bise economice tendințe bici ajamam. Tabrobis meteoris gândește de gasul euris lizgan ma vlobașic cu gândes magali economic urizrda conda. Rasmisiv gândește de bici conservatorul mitgome bici dagegmuișe de gia. Urizrda de mesam este cum vaxelipt magali ne bici zdas economic este 60% ani economic urizda are smosaldneli. Iți trucem buget dau corectiret, extel 5% ziaris, naura udevi, cels economic izda, tunca tau idani cu datului zarin conservativ, 5% ziaris cu datului tremondri bugeti. Asevi minda aunișno, rom, ca ta hot snobili rom, ruatveși, economic izda, și adgens 7%, rați ratkunda. Că atunci când toate impactorii se gărimă, este rău, ați mîndinareos tel sopliuș, dar regiun și metumetes, are salien nișovani progresi. Trebuie premier-ministrul Azerbaidjanis economicis ministru șefta șehodraze Sakartvelos da Azerbaidjan shoris arsebuli strategiuli urtiertobebi da tanamshromlobis samomavlo perspektivebi ganihiles. Saubari shekho Sakartvelos da Azerbaidjans shoris ekonomikuri tanamshromobis sakitkhebsats. Ebrusabjos se vrecoacne bis parlamente bis tamj domare bis europoli conferenții spargleb și sacrtul sa parlamento delegația șalba papuașului schamzhone lobit dublin și orm hrib șehvedreb zganectops. Parlamentis tamj domare irlandis senati speaker șehta. Să obris teavari tema a europoli recomandăție bide candidati coacne status siho. Rapoziția cu Irlandia am azgut cu natia songulașului romeli ce mă guierte bapirta perete și dublinii de angismet natia. Irlandia mhar sucer, Sakartvelos Eurokavshirshi gaceurianebas da kandidati kveqnis statusis minichebas. Irlandiis senatis tavjdomaris ganzkhadebit gaphartovebuli Eurokavshiri unda moitsavdes Sakartvelosats. Kartuli mkhari ambobs rom qvela aghiareb Sakartvelos progress da gatarebul reformebs. Shesabamisat saparlamento delegatsiam Irlandiis senatis tavjdomaritan gamartul shekhvedrebzets mkhardamcheri gzavnilebi miigo. Როგორც Irlandiis parlamentis წევრმა მინდა აღნიშნო, რომ 50 წლის წინ ევროკავშირში გაწევრიანებამ ჩვენ ძალიან ბევრი სარგებელი მოგვიტანა და მდიდარ ქვეყნად გვაქცია. Გაერთიანების წევრობის სარგებელი ძალიან თვალსაჩინოა. Ირლანდია ყოველთვის უჭერს მხარს საქართველოს სწრაფვას. Ჩვენი საპარლამენტო სამეგობრო ჯგუფი ხაზს უსვამს, რომ გაფართოვებული ევროკავშირი საქართველოსაც უნდა მოიცავდეს. Ირლანდია მხარს უჭერს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის პროცესს, მათ აქვს ძალიან კარგი წარმოდგენა. Im reformăm დაკავშირებით, რომელიც ჩვენ უკვე განვახორციელეთ და ისინი ხომ არიან დარწმუნებული იმაში, რომ საქართველოს ადგილი არის მომავალში ევროკავშირში. Აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ორმხრივი თანამშრომლობის თვალსაზრისით უაღრესად დადებითი დინამიკა გვაქვს, პოზიტიური დინამიკა გვაქვს და ამაზე მეტყველებს ასევე ის მაღალი დონის ვიზიტები, რომელიც ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში განხორციელდა საქართველოსა და ირლანდიას შორის. Ჩვენ შევთანხმდით ასევე, რომ გავაგრძელებთ თანამშრომლობას საპარლამენტო ფორმა მაჩი და გავაძლიერებთ ურთიერთობებს მეგობრობის გუფებს შორის.
Dreptul eșalbă papuașului și așteptă turcătis de dierăunul asamblei stăvjdomare să axau brisim tăvari tema un prevurtir tobeptanertati ca usab tobi săcit trebuie garda amisam care bise tânxmdren sam trebuie pormatis pic ere bise xodra bizgana xlebaze sau baria sacartoze turcet sada Azerbaijanze dreptul eșalbă papuașul comunicația xonde somxetis parlamentis stăvjdomare stan rătche xeba Europa conferenția zis Dublinși ramdeni metzotis îndiasrulda. Esco Natia sunt gulașule, madluba Natia. Eurocapșiris gapartua bispakets, mum demno kviras țara, dgens Eurocapșiri candidati statusis mkone, ati kue canada Europoli perspektivis mkone, ori sahamțipo Europoli gaertiane bizgan, tamate bit tanheps de bazar zec vdoma sa smireps. Detalebze gapartua bisade same zoblo sa gătrepși Eurocomisarma Oliver Varheim, Europoli, Europoli magalcinos nebis monețile obit gamartul ara pormalur sami zei sa ubra sadec, Eurocapșiris gapartua bis sa gătreps gani hilavden. Rașe pe sebe bim mokuat pelișii Varheim. Izgând schadepas politicul și pe seba bici sopo perize șemă guierte. Băgismențăm. Mino, mai numde gătut cutrom cronica, tot așteptine sau brării cărde. Iosuiac să radio tăuie suplabis Europis Bureau. Schamtuanels masacru informația rom Eurocomisia. Cine să rângari s-a zdat tertmet octombrie să radgenste să cutarți caro ebze dac nobit. Iosuiac e elodebarom să cartolos a bolot lisbolos mireps candidati statusat. Chemit garu ebis mier moțodebuli ცნობები ეს შესაძლოა იყოს კანდიდატის სტატუსი გარკვეული პირობებით, თუმცა ეს საბოლოოდ კომისიის გადასაწყვეტია. გადაწყვეტილება კი მომდევნო კვირებში იქნება მიღებული. Ჩემი პირადი მოსაზრებით და გამოთვლებით საქართველოს კანდიდატის სტატუსს მიიღებს. Oliver Varheis განცხადებიდან კი მართველი პარტიისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ევროკავშირი გეგმავს, რომ ქვეყნებს, რომლებსაც აქვთ კანდიდატის სტატუსი და ასევე ევროპული პერსპექტივა, დამატებით თანხებსა და ბაზარზე წვდომა გაუხსნას და შესთავაზოს. ეს სავარაუდოდ უახლოეს კვირებში გახდება ცნობილი, რა შეთავაზება ექნება ევროკავშირ სწორედ ამ 10 სახელმწიფოსთან დაკავშირებით და მართველ პარტიას მიაჩნია, რომ ეს ანონსი არის მნიშვნელოვანი მიდგომა ამ ათ სახელმწიფოსთან დაკავშირებით. ზოგადად, ქართული ოცნება საუბრობს იმის თაობაზე, რომ ევროინტეგრაციის გზაზე გადადგმული ნაბიჯების გათვალისწინებით წესით ბრიუსელს თბილისთან მიმართებაში არაფერი უნდა ქონდეს სასაყვედურო, ამიტომაც, როგორც იცით, მართველი პარტია ელოდება, რომ საქართველო დამსახურებაზე დაფუძნებულ სამართლიანი გადაწყვეტილების ნაწილი იქნება და ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს. Ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ გზავნილების თარგმნა შემდეგ მოხდება კონკრეტულ პოზიტიურ გადაწყვეტილებაში საქართველოსთან მიმართებაში, თუმცა კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქნება ეს დადებითით უარყოფითი გადაწყვეტილება, დარწმუნებული ვარ, გადაწყვეტილებაში საუბარი იქნება არჩევნებზე და არჩევნების თავისუფალ გარემოში ჩატარების აუცილებლობაზე. არა მხოლოდ ეს განცხადება, სხვა შეხვედრებიც მე იმედს მაძლევს, რომ შესაძლებელია ქვეყანა მიიღოს, გვაქვს ჩვენ ამის შესაძლებლობა, მივიღოთ ევროპული სტატუსი, მაგრამ ამ პროცესში უმნიშვნელოვანესია, რომ ქართველოსო კიდევ უფრო მეტი ბარიერი არ შექმნას, ან არ გააფუჭოს სიტუაცია საკუთარი განცხადებებით და პოლიტიკურ გადაწყვეტილებებით. Თულია წინასწარ საუბარი, იცი ცხრა რეკომენდაცია შეუსრულებელია, ერთი რამ დამამდვილებით შემიძლია გითხრათ, ეხლა ქართული ოცნების ნაცვლად ოპოზიციური კოალიცია რომ იყოს ხელისუფლებაში, ჩვენ კანდიდატის სტატუსი კი არა, ეხლა მოლაპარაკებებს დავიწყებდით საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით. Ხანდახან არ შეიძლება რომ იყოს ევროკავშირის გაფართოება საქართველოს გარეშე, ეს ერთი, მეორე რაც შეეხება ევროკავშირის ახლებურ მიდგომას გაწევრიანების პროცესის მიმართ, ესეც მნიშვნელოვანია, რომ ის გარკვეული სიკეთეები, რომელიც ევროკავშირში წევრობას მოაქვს, ეს სიკეთეები წევრობის გზაზევე ქვეყნებმა მიიღონ. გარკვეული ნეგატიური მხარე არის ხოლმე თავად გაწევრიანების პროცესის, რომ შეიძლება ის გაწერილი გზა იყოს და ხალხი დაიბნეს, თუ როდის იქნება ის სიკეთე, რომელიც წევრობას მოაქვს. მე ძალიან მიხარია, რომ ევროკავშირი ასე უყურებს, როგორც ჩანს, იმედია საბოლოო ჯამში ესეთი გადაწყვეტილებიც იქნება მიღებული. საქართველოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი სექტორალური რეფორმების თვალსაზრისით და მგონია, რომ ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი პირველი იმ სახელმწიფოთაგანი, რომელიც შეძლებს ამ სიკეთეებით სარგებლობას, იმიტომ რომ ძალიან მაღალი დონის თავსება დაგვაქვს ევროკავშირთან. მეორეს ხრივ გეტყვით იმას, რომ ჩვენ არა მხოლოდ ამ გადაწყვეტილებით, არამედ ჩვენს მიერ განხორციელებული რეფორმებით და ჩვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების საფუძველზე ვთვლით, რომ ვიმსახურებთ კანდიდატს
candidatii status, vim să vorbim candidatii status, aram hot recomandăție bicișul lebis netlusi, aramit celebis gândul obașii să cartoloș mire națiune bici progresi progresi să putul. Să cartoloș cîrdeba eurocavșiris usaptoie bici colga, de ce erat că modam istuism zăduart. Să celisuple bă gundmac ala perigava etet gauzet didișrama, imistuism dam să vorbim baze da putine bici, dar ubralot da um să vorbim blat, vitxodet cîndram cîndma cu ecană meigos candidatii status. Როგორც მოისმინეთ, ოლივერ ვარჰეის მნიშვნელოვანი განცხადებაც კი ოპოზიციამ საკუთარ ვიწრო პარტიულ ინტერესს მოარგო და ამ განცხადების მნიშვნელობის დაკარგვას და დაკნინებას შეეცადა. უმაღლესმა ევროკომისარმა კი თქვა, რომ უახლოეს კვირებში ბრიუსელიდან ჩვენ ნახავთ გაფართოებაზე ახალ ხედვასა და პაკეტს, რომელიც დაკავშირებული იქნება 10 ქვეყანასთან, აქედან 8 ქვეყანა გახლავთ კანდიდატის სტატუსის მქონე, ორი კი ევროპული პერსპექტივის მქონე. Რომ საქართველო ევროპული პერსპექტივის მქონე ქვეყანა. Ეს იყო სოფობერიძე, მადლობა. Საქართველოს პრეზიდენტი ევროპულ მომავალზე არაქვეყნის მოსახლეობას არამედ მხოლოდ ოპოზიციას ესაუბრება. სალომე ზურაბიშვილის შეხვედრა ქალ ოპოზიციონერებთან გახილვის ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა პოლიტიკურ სპექტრში. Თინა ბოკუჩაბასთან გამართულმა ინდივიდუალურმა აუდიენციამ კი უფრო მეტი შეკითხვები გააჩინა. Მართველი გუნდი პრეზიდენტს მოსახლეობის წინაშე აღებულ ანგარიშ ვალდებულებას ახსენებს და გარკვეულ საეჭვო დეტალებზეც მიანიშნებს. Misi inițiatividan, gamom dinare, ședga, șehvedra, informaci, șehvedrism, tavari, tema, iho, čvenikueknis, eurointegrația, da, čvenikueknis, europuli, momaulis, gadarčena, mačoris, im, gadarčvatile, bismolodinši, romelic, eurokomisijam, da, šemlede, gundami, iho, s ministra Sapčom, es iho, tavari, ganhilvis, tema, amas daetmo, čveni, șehvedris. Un tavresi nacili, tunca asave iho saubari sva mnișnăluvan temebze, mačoris čventuiz qualazem mnișnăluvan da fundamentur sakitze, romelic eheba prezidenti Saakašvilis šeckalebas. Asohze, mebune brio, veru i saubre, pesu, kidurosa dara etikuri ikneba, meșemzilem holot mogac odot informacija ima stan dakavširobit rom am sakitze saubari šetka. Arici razemindis ik saubari, tu certi paktia, rom prezidentis Gasman Kuernis Gare de Sua Shehadrome, Tadeh Shedegirat Spoguta Narcis Robchel, Mimiret, Ertet Kuernis Lidrezgam, Pidapin Mozodeba, Rusez Dauta Sot Sanctiebi, Anu, Sakartul Dawakenot, Samhedu de Economicul Riskis Cinaș. Aisaris Shedegi, Aiam vizite Bisar, Umazet Saubrobdam Taurobat, Soit Amitomat Aradzleuda, Tahubas, Aset vizite Bzeminaidan. Ședegebi, Rorčan, Taruba, Zgamu Sileba, Dagrova, Ședegebi, Cigasem, Kančueta, Diho, Aseti, vizite Bisa. Ერუნული ბანკის პრეზიდენტობის მოვალეობის შემსრულებელი ნათია თურნავა საერთაშორისო ორგანიზაციებთან და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან დაგეგმილი შეხვედრების ფარგლებში საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩს მარკ კლეიტონ შეხვდა. საერთაშორისო სანქციების აღსრულების პროცესში მჭიდრო თანამშრომლობა ეს ის მთავარი საკითხია, რაც შეხვედრაზე განიხილეს. ბრიტანეთის ელჩმა ერუნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებლისგან მიიღო დეტალური ინფორმაცია განხორციელებულ ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელიც საერთაშორისო სანქციების აღსრულების პროცესის სრულყოფას და ადგილობრივ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში მოყვანას გულისხმობს. Ვისად და ვისთან გაერთიანდება საპარლამენტო არჩევნებისთვის ოპოზიციამ 2024 წლისთვის მზადება დაიწყო. Ჯერჯერობით დეტალები უცნობია, თუმცა მთავარი მოწოდებაა, რომ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების პარტიები ერთი იდეის გარშემო გაერთიანდნენ. Არ არის გამორიცხული პოლიტიკაში ოფიციალურად გადაინაცვლოს ნიკა გვარამიამ. Ნიკა მელიას და მისი გუნდის პოლიტიკური მომავალი კი დიდი ალბათობით 7 ოქტომბრის შემდეგ გაირკვევა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე ახალ პლატფორმას დააფუძნებს. Გაზოლოცნებაში ამბობენ, რომ ოპოზიციას რესურსი არ აქვს და შესაბამისად არც იმას აქვს მნიშვნელობა, თუ რომელი პლატფორმიდან მიიღებენ კონკრეტული პირები პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობას. Game of Thrones ხო გახსოვთ, ხო? ნანახი გვაქვს ყველას. Ადამიანები, რომლებიც ერთმანეთთან მამასის ხლა დაპირისპირებულები არიან. Და ყველა გამონახავს საერთო ენას, იმიტომ რომ ზომბებთან აქვთ საქმე, ასევე გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც ზომბებთან მებრძოლ ადამიანებს ებრძვიან. Ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ზომბებსთან საბრძოლოდ მიდვერ და იმიკა ერთ-ერთი სწორედ მებრძოლია. Ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, ელის,
Taguina Hoş, ჩვენ ყველა ერთად, Mihail Saakashvilitan ერთად, და შევქმნათ აი ამ ერთობის სურათი, რომ ერთად ხართ. Მაგახად მიაწეკით ამათი დედა. Ზუსტად იგივე სურათზე ხოცმა უნდა დაინახოს, ესენი კიდევ ერთად არიან, ესენი კიდევ ცოცხლები არიან, ესენი კიდევ მიშა ამათი დედა. Მე მგონია, რომ ამოვწორე წამყვანის მაგიდასთან საკუთარი თავი. Televizijis hemzvonelodats fikrop ro da media menedžeratats sakutari tavi amovtsure damoukidebel jurnalistadats me fikrop ro chemi adgili amtsukshi aris ik sats politikuri metodebit sheileba btsola naklebat gonia ro Game of Thrones mtsarmoebleb magi uulava tavisi promoutingistvis daikiraves amiton gonia ro gigi uulavam tavi unda daamnebos tvkat fantastikis sferoshi qopnas rogorc politikurat aseve ara politikuratats guaramia didi khani ari politikashi da etseva politikur sakmianobas da kidev ertkoli meore gind guaramia iqos gind buadze melia da ase shemde gas shemde araperi ar sheitsvleba isini arian radikaluri opozitsiis tsaromadgenlebi mat qavt erti patroni და რადიკალიზმი ყოველთვის დამარცხდება ჩვენს ქვეყანაში. გიგი უგულავა ადამიანმა თავისი როლი ჩამოაყალიბა როგორც ხმაღალ ხმაზე მოღრიალე მომიტინგე ადამიანმა ერთი პერიოდის საერთოდ ჩამოწერა სააკაშვილი. ეხლა ფაქტია რომ იგი ცდილობს თავის რეაბილიტაციას და კვლავ ნაცმოძრაობის რიგებში გაერთიანებას. უგულავას არ ვიცი რა ზომბები და რაღაც ურჩხულები ელანდება. Თუ ვინმე არის ზომბი და არ ვიცი ურჩხული ამ ქვეყანაში, არის ნაციონალური მოძრაობის აი ეს გადმონაშთები და სხვადასხვაშორის მოწინავე ადგილს იკავებს ბატონი უგულავა მათში. არ ვიცი ხარ რა რეიტინგი უნდა ქონდეს ბატონ უგულავას, არაერთხელ გაზომილა. ის არის თბილისელების ბიუჯეტის ქურდი. Kronika პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ უკვე ნატა მახვილაძესთან და მის სტუმრებთან ერთად დაბრუნდება. Მე კი ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Დაგველოდეთ რეკლამა გაივლის მალე. Brundabit პირდაპირ ეთერში მივესალმებით ჩემს პირველ სტუმარს ალუდა ღუდუშაოს უმრავლესობის წევრს ქართული ოცნებიდან. Მადლობა ბატონო ალუდა, რომ გამონახეთ დრო და მონაწილეობთ გადაცემაში. Მაშასე დავიწყოთ საგარეო პოლიტიკით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა თქვენ. Vnachet Eurocavșiris șetavazeba, Eurocomisarma Oliver Varhinganat, Hada, Rom, Ati Kwekana, Machoris, candidatii statusist, Europoli perspectivis, Mikone, Sahem, Cepuebi, Eurocavșiris, Gan, Damat, Ebit, Tanhebsta, Bazarzet, Lomas, Mireben. Mai interesant, Rogur, Gaiget, Eurocavșiris, șetavazeba, Icitrat, Omgekit, Hebit, Mangetet, Orid, Visin, Radio Tavi, Suplebis, Europis, Biuros, Jurnalist, Maricardo, Zuiakma, Twitter, Zedacera, Rom, Eurocomisia, Gapartuebis, Angariș, Utsta, Tertmet, Octombers, Gamo, Kwekwems, Humrobit, Ministeba, რომ გილოცავთ ჰელოინს უკრაინა, მოლდოვა, საქართველო და კიდევ 8 ქვეყნის დროშა იყო ჩამონათვალში. Რას ფიქრობთ ამ პროგნოზზე? Ფაქტობრივად მან დაადასტურა, რომ შესაძლოა საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი. Დიახ, უპირველეს ყოვლისა, ქალბატონ ნატა აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ, რომ აქ პრინციპში ვერც ვიტყვით იმას, რომ რაიმე წინასწარმეტყველება ვერც დავარქმევთ ამას, იმიტომ რომ ძალიან მარტივი არის. Თუ შევხედავთ ობიექტური საზომით და სამართლიანად მიუდგებით საკითხს, ცხადი არის, რომ საქართველო მოწინავე იყო იმ თავითვე რეფორმების კუთხით და ყველა ის ამოცანა, რომელიც იდგა ეგრეთ წოდებულ ამ სამეულის წინაშე, უგულისხმობ უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს, ჩვენ ვიყავით მართლაც ყველა პარამეტრით წინ. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ის შეცდომა, რაც ევროპამ დაუშვა რამოდენიმე ხნის უკან, რაც გულისხმობდა იმას, რომ ჩვენ არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი, მე ვფიქრობ, რომ მათ კარგად გადაიაზრეს და აქედან გამომდინარე სამართლიანი მიდგომა, რაც იმ თავითვე უნდა ეყრდნობოდეს და ეფუძნებოდეს სწორედაც ევროპულ ღირებულებას, ევროპულ ნამდვილ ევროპულ ღირებულებას და სტანდარტს, ცხადი არის, რომ საქართველოს ნამდვილად ეკუთვნის კანდიდატის სტატუსი. აქედან გამომდინარე, ბუნებრივი არის, რომ თუ იქნება ობიექტური და სამართლიანი გადაწყვეტილება, და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ევროპამ ეს ყველაფერი ნათლად დაინახა, რომ იმ შექმნილ ვითარებაში გნებავთ
იმ ასე ვთქვათ დაძაბულ და ტურბულენტურ ვითარებაში, რომელშიც არის ზოგადად რეგიონი და განსაკუთრებით ეს ეხება იმას, რომ ჩვენ სამეზობლოში გვაქვს სრულიად შეცვლილი ვითარება და უკრაინაში მაგალითად არის საომარი მოქმედება და დღესაც სიხოცებიან უკრაინელები და ეს საომარი მოქმედება არ ჩერდება თქვენ ხედავთ. ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში საქართველო, რომელიც არის რეგიონში მართლაც მოწინავე ქვეყანა, დემოკრატიული ღირებულებების ერთგული დამცველი და რეფორმების კუთხით მართლაც მოწინავე, ცხადი არის, რომ თუ ვინმე არის რეგიონში ევროპული ღირებულებების დამცველი და ერთგული, ნამდვილი სამართლიანი ევროპული ღირებულებების ერთგული, ეს არის საქართველო და ცხადი არის, რომ ჩვენ ქართველებს და საქართველოს ნამდვილად ეკუთვნის კანდიდატის სტატუსი. აქედან გამომდინარე ეს განცხადებას და მათ შორის ვარხეის განცხადებაც ჩემთვის არის იმედის მომცემი, რომ ბოლოს და ბოლოს საქართველოსთან მიმართებაში მოხდება სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება და სულ უფრო და უფრო ცოტა იქნება მეორე კომპონენტი, რომელიც გულისხმობს პოლიტიკურ კომპონენტს. როგორ აისახება სალომე ზურაბიშვილის უნებართვო ვოიაჟები, როგორც თქვენ ამბობთ, კანდიდატის სტატუსზე? პრეზიდენტის მმართველი გუნდი მოსახლეობის წინაშე აღებულ ვალდებულებებს რამდენჯერმე ახსენებთ, როგორც ხედავთ, გარკვეულ საეჭვო დეტალებზეც მიანიშნებთ, თუმცა ამ ეტაპზე თავად პრეზიდენტი არ ჩქარობს ისაუბროს იმ შედეგზე, რომელიც ამ უნებართვო ვოიაჟებმა მოიტანა. როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს შემდეგი ნაბიჯი? ხო, ну თუ მეკითხებით იმას, რომ საქართველოს პრეზიდენტის, ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტის ზურაბიშვილის ასე ვთქვათ ნაბიჯებთან დაკავშირებით, ეს არის მართლაც რთული ამოცანა იმ მარტივი მიზეზიდან გამომდინარე, რომ ქალბატონი ზურაბიშვილი არის თავის გადაწყვეტილებებში, თუ ნაბიჯებში, თუ კნებოდ განცხადებებში სრულიად დაკარგული და აქედან გამომდინარე იმდენად ხშირ შემთხვევაში წარმოუდგენელ ნაბიჯებს დაქმედებებს მიმართავს ზურაბიშვილი, რომ წარმოუდგენელი არის ვინმე შეძლოს მისი გამოცნობა. და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ არამც თუ იმაზე უნდა ვისაუბროთ, რა ნაბიჯს გადადგამს ან არ გადადგამს ქალბატონი ზურაბიშვილი. ერთი არის, რომ ქართველ ხალხს და საქართველოს არ ეკუთვნის ის, რასაც ის უკეთებს ქართველ ხალხს და მოდი ვთქვათ საქართველოს. მე შეგნებულად არ ვიძახი იმას, რომ სამშობლოსთან მიმართებაში არ ვიცით ის უნდა ჩამოყალიბდეს. მისთვის პირველი არის თუ მართლაც მეორე, თუ როგორ არის ეგ ამბავი, თვითონ უნდა აუხსნას საბოლოოდ ქართველ ხალხს საფრანგეთთან მიმართებაში, იქრება ქალბატონი ზურაბიშვილი თუ საქართველოსთან მიმართებაში. და მე დიდი ეჭვი მაქვს და თუ შევხედავთ მის მიერ გადადგმულ ბოლოდროინდელ განსაკუთრებით ნაბიჯებს, სრულიად ცალსახა არის, რომ ის თუ ნამდვილად სემს ქვეყანას, რომელსაც საქართველო ჰქვია, პატივს და ანგარიშს უწევს და თავის როლს ასრულებს პირნათლად, უპირველეს ყოვლისა მან პატივი უნდა სცეს საქართველოს კონსტიტუციას, საქართველოს კანონმდებლობას. დღეს რას ხედავთ? რას ხედავს საქართველოს ხალხი? და ამავდროულად ჩვენ დასამწუხაროთ, რას ხედავენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რომ პრეზიდენტად წოდებული ადამიანი პირდაპირ უპატივცემულობას იჩენს, არ ღვევს სანიმუშოდ და ამით ერთგვარად ამაყობს კიდევაც, რომ მას საერთოდ არ აინტერესებს რბილად რომ თქვა საქართველოს მთავარი კანონი, რომელსაც კონსტიტუცია ჰქვია. და მე მინდა ყველას უთხრა, რომ და პირველში ქალბატონ ზურაბიშვილს მინდა უთხრა, რომ მას თუ წარმოუდგენია, რომ საქართველოს კონსტიტუცია არის რაღაც კანონთა კრებული და ეს უბრალოდ სამაგიდო წიგნი უნდა იყოს ან რაღაც სუვენირი უნდა იყოს, ძალიან ცუდად წარმოუდგენია ეს, იმიტომ რომ დავასრულებთ თქვენის ნებართვით, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუცია გულისხმობს უპირველეს ყოვლისა ქვეყნის სუვერენიტეტს, ქვეყნის სიძლიერეს, ქვეყნის სიმტკიცეს. აქედან გამომდინარე, რასაც ის ადამიანი უკეთებს კონსტიტუციას, ის უკეთებს საკუთარ ქვეყანას და ლახავს მის ღირსებას. და აქედან გამომდინარე, ქალბატონ ზურაბიშვილს პირველ რიგში თუ მართლაც უნდა რომ ევროპულ ღირებულებებთან გაიგივდეს, პატივი უნდა სცეს საკუთარ ქვეყანას, საკუთარ ქვეყნის კონსტიტუციას და კანონმდებლობას და თავი უნდა დაანებოს ისეთ საქციელს, სადაც მაგალითად ის ეჯიბრება უკვე არც მეტი არც ნაკლები მაგალითად ვაშაძეს და ლევან ხაბეიშვილს, ხო? და დღეს ხედავთ, რომ
რაღაც ანომალიასთან გვაქვს საქმე, მით უფრო განცხადებები, რომელსაც ისაკეთებს. მისი ვიზიტების თუ ვოიაჟების თუ არ ვიცი მოგზაურობის შედეგად ხედავთ იმას, რომ სხვადასხვა ქვეყნის პირველი პირები და ლიდერები აკეთებენ საქართველოსთან მიმართებაში არც თუ ისე თანმიმდევრულ განცხადებებს და ამას ისმენს და გვერდით დგას საქართველოს პრეზიდენტი და მას არ უჩნდება საერთოდ კითხვა, რომ რასთან გვაქვს საქმე და აქედან გამომდინარე არც კითხვაც აღარ ისმენს, სრულიად ნათელი არის, რომ ერთი არის, რომ მის ამ ვოიაჟებს თუ რაც გინდათ ის დაარქვით, როგორც ჩანს არანაირი შედეგი არ მოაქვს, ხოლო მეორე მხრივ კი ნამდვილად თვალსაჩინო არის, რომ ხდება ქვეყნის იმიჯის დაზიანება იმ კუთხით, რომ საქართველოს პირველი ასე ვთქვათ და უმთავრესი კანონის დაცვა და რომელსაც ეს ვალდებულება აქვს აღებული და კონსტიტუციაზე აქვს ფიცი დადებული საქართველოს პრეზიდენტს, ყველა ხედავს, რომ აბუჩადიგდებს და ეს არ წარმოაჩენს არც ქვეყანას კარგად და პირველ რიგში ნუ მას არ წარმოაჩენს კარგად. ოპოზიციონერები ახსენეთ და პარალელიც გაავლეთ მათ განცხადებებთან თანხვედრაში ზურაბიშვილის განცხადებებიო. მინდა გკითხოთ, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის ოპოზიციამ უკვე დაიწყო მზადება. მაგალითად, ცნობილია, რომ გიორგი ვაშაძე უხელმძღვანელებს ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბს. ვრცელდება ინფორმაცია და არ არის გამორიცხული ფაქტობრივად ირიბად დაადასტურა უკვე პოლიტიკაში ოფიციალურად გადაინაცვლოს ნიკა გვარამიამ. ნიკამელიას და მისი გუნდის პოლიტიკური მომავალი კი დიდი ალბათობით 7 ოქტომბრის შემდეგ გაირკვევა, როდესაც მაგალითად ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე ახალ პლატფორმას დააფუძნებს. რამდენად შესაძლოა ამ ახალმა კონფიგურაციამ ის შედეგი დადოს, რაც ოპოზიციას სურს? ანუ რას გეკითხებით, იცით, ვინ შეიძლება იყოს უცნობის მთავარი მოწინააღმდეგე არჩევნებში, როგორ ფიქრობთ? დიახ, უპირველეს ყოვლისა ერთი რამე არის და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საზოგადოებას კარგად ხედავს და არ ვიცი, სატელევიზიო ეთერებიდანაც ჩანს, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არაფერი ახალი არ ხდება, არანაირი ახალი კონფიგურაცია არ გვაქვს. თუ შევხედავთ იმას, ვინ არიან ეს აქტორები, თქვენ ახსენეთ მათ შორის ბატონი გვარამია. ვინ არის ბატონი გვარამია, ეს ხო ყველამ კარგად იცის, რომელი ახალი სახე არის, ან სად პოლიტიკაში მოდის, თუ როგორ ქვია ამას, სად პოლიტიკაში მოდის? თქვენ გონიათ და ქართველ ხალხს, რომ ის სადმე პოლიტიკისგან, როდისმე ერთი ნაბიჯი თუნდაც წასული იყო, ის აკეთებდა პოლიტიკას და სხვადასხვა აგრესიულ პოლიტიკას. თქვენ გახსოვთ და დღეს ჟურნალისტებსაც შევახსენე ის, რომ საზოგადოებას ნამდვილად უნდა შევახსენოთ, რომ ეს ადამიანი ხან სისხლის დალევის წყურვილით იყო ასე ვთქვათ შეპყრობილი, ეს არსად არ გაქარწყლებულა. უბრალოდ ახლა მიხვდნენ, რომ შედარებით სხვადასხვა როლი უნდა ქონდეთ მათ. ბატონი გვარამია იყო სწორედაც იმ დროს, როდესაც ხალხის ძალაუფლება ქონდათ მიტაცებული, იმ რეჟიმს მთავარი აპოლოგეტი და იდეოლოგი, ერთ-ერთი მთავარი ადეშვილთან ერთად. ამის შემდეგ იყო და თქვენ ხედავდით, რომ საცივებიდან თავი ამოყავით და გადადით რადიკალიზმზეო, ესეც თავის ტელევიზიებიდან მოუწოდებდა ამ ოპოზიციას. შემდეგ იყო და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს პირდაპირ როგორ სალანძღავი სიტყვებით მიმართავდა, ესეც კარგად გვახსოვს. გვარამია არცად არ იყო პოლიტიკიდან წასული. რაც შეეხება ბატონ ვაშაძის მათ რიგებში მიყვანას, თქვენ იცით, ვინ არის გიორგი ვაშაძე. ეს არის პირი, რომელსაც ოგბუნ უჯუმ პირწმინდად მოუგო და მასზე ნაკლები ხმები აიღო. 0.04% აიღო, ყველას კარგად ახსოვს ეს. ეს პირი მოიყვანეს და ჩაანაცვლეს, ჩააჩორჩეს მეორე კომიკოსი და შოუმენი, ესე იგი ხაბეიშვილი, და დანიშნეს ეს. ამაზე მეტი საჩუქარი ჩვენ როგორც ასე ვთქვათ პოლიტიკურ ძალას ვერავინ ვერ გაუკეთებდა, გარდა იმისა, რომ ეს მათი ნაბიჯები. მაგრამ ერთი მთავარი საკითხი, ნებისმიერი კონფიგურაცია რითაც არ უნდა ჩაანაცვლოს და უგულავას განცხადებები მოისმინე და ასე შემდეგ, ნუ უგულავასთან მიმართებაში ყველამ იცის ჩამნაცვლებლის როლი აქვს, არანაირი შედეგი ამ ადამიანებს რომ წარმატება მიაღწიონ ქართულ საზოგადოებაში და მხარდაჭერა მოიპოვონ აქვთ პრაქტიკულად ნულის. დღეს სუსი აქცენტს აკეთებდა თბილისში ევრომაიდნის გადმოტანაზე. რა პრევენცია აქვს მაგალითად მართლ გუნდს ამისთვის? ხო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის და მე მოუწოდებდი თვითონ ჩვენ თანამოქალაქეს, რომ ჩვენ ვიყოთ ფხიზლად, ყურადღებით და არ უნდა აუყვეთ იმ პროვოკაციებს და შეცდომაში არ უნდა
იქიდან ჩვენი თანამოქალაქეები შეყვანილი, განსაკუთრებით ახალგაზრდები, იმ ბოროტი და ქვეყნის სრულად განწყობილი ძალების მხრიდან, რომლებიც ერთგვარად რაღაცნაირად აქამდე ყოველ შემთხვევაში ფუთავდნენ თავიანთ აი ამ რადიკალურ და სისხლის მსმელ პოლიტიკას და ახლა უკვე სრულიად ცალსახად და ღიად თურმე გაუჩნდათ სურვილი იმისა, რომ ქვეყანაში სისხლის ზღვის ხარჯზე ჩვენი თანამოქალაქეების სისხლის ზღვის და მათი სიცოცხლის ხელყოფის გამოყენების ხარჯზე აქ არიან სიტუაცია. ეს მინდა რომ ჩვენ საზოგადოებას უთხრა, რომ ვიყოთ მომეტებულად ხიზლად. თუმცა ამოდროულად ჩვენ საზოგადოებას ასევე მინდა მივმართო, რომ სახელმწიფო ჩვენ ვართ მოწოდების სიმაღლეზე, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს და გვაქვს ამისი სათანადო უნარიც, შესაძლებლობაც და ყველანაირი რესურსი, რომ ყველა ასეთ ბოროტ განზრახვაც და აი ამ ცხელ თავებს გავცეთ კანონის ძალით უმკაცრესი და პრინციპული პასუხი. მადლობა ბატონო ალოდა. ეხა კი მივესალმები ჩემს მეორე სტუმარს კოტე ზარნაძეს, საკრებლოში გლდანის მაჟორიტარს. მადლობა ბატონო კოტე, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. საინტერესოა თქვენი პირდაპირ ეთერია ამ ინციდენტის შემდეგ, რომელიც ერთი კვირის წინ მოხდა და მაინტერესებს დეტალები. გდანის ინციდენტთან დაკავშირებით ნახეთ სოციალურ ქსელში თქვენი განმარტებები და უარყოფთით, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრის ირაკლი ეძგვერაძის ბრალდებას მასზე თავდასხმის ორგანიზების შესახებ. დღესდღეობით ფაქტობრივად ასეთი სურათია, რომ 6 პირია წინასწარ პატიმრობაში ჯგუფურად ჩადენილი ძალადობის ბრალდებით. უფრო ზუსტად რომ გვითხრათ, რატომ აკავშირებენ ამ ინციდენტს თქვენთან? მესმის, რომ ზოგადად პოლიტიკური სარჩული პიარულად კარგად გაყიდვადია ამ მრჩეველზე, თუმცა უარგუმენტოდ მე ვფიქრობ, ეს ცოტა გაჭირდება. თქვენ რა პასუხი გექნებათ? ვრცელი განმარტებები არ მოგვისმენია და ნუ მაინტერესებს ეს არგუმენტები. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოკლედ პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ ეს დაძაბულობა, რეულობა, ეს ყველაფრის გადატანა პოლიტიკურ ჭრილში, ქუჩაში, ჩხუბის და ასე შემდეგ, ეს არის ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე დასხმული წყალი. ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა მოსახლეობისთვის განმარტება გავაკეთო, რომ საკრებულოშიც, პარლამენტშიც ყოველთვის არის არცთა სხვადასხვაობა, ყოველთვის არის დაძაბულობა, მაგრამ არასდროს ამ დაძაბულობას და ამ კონფლიქტს არ გადაუნაცვლია ქუჩაში. არასდროს, არც ერთხელ, იმიტომ რომ მასთანაც პირველი შემთხვევა არის, როცა მე კონფლიქტი მომივიდა, იმიტომ რომ ის არის ადამიანი, რომელსაც აქვს, როგორც არის, არ ვიცი, ყველაფრის კადრებელი, ძალიან მძიმე წარსული აქვს და ეს მოსახლეობა უკვე კარგად ნახა სოციალური ქსელებით. მას აქვს კრიმინალური წარსული 2008-2009 წლებში, არ ვიცი, გლდანში დაბადებული და გაზრდილი ვარ და 2008-2009 წლებში მან თავის მეზობელს თავში ესროლა იარაღი, რის შემდეგაც მისჯილი ჰქონდა რამდენიმე წლიანი პატიმრობა და 2013 წელს შეწყალებით გამოვიდა მიხეილ სააკაშვილის შეწყალებით გამოვიდა, ისე ვთქვათ. და ამის შემდეგ მას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა თავის მეგობრებთან, თავის ახლობლებთან, ყოფილ მეგობრებთან და ახლობლებთან და ამის გამო თუ ქუჩაში რაღაცა ჩხუბი მოხდა, ამის ჩემთან და ჩემს პოლიტიკურ გუნდთან დაკავშირება ძალიან არასამართლიანია. მოსახლეობისთვის მინდა კიდევ ერთხელ განმარტება გავაკეთო, რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს არეულობა საკრებულოში, იმიტომ რომ ჩვენ განსხვავებული აზრები გვაქვს ერთმანეთისგან, მაგრამ არასდროს არ ვიკადრებთ იმას, რომ ჩვენ გადავიდეთ ქუჩაში და აი გავაგზელოთ ეს ბრძოლა, ისე ვთქვათ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა გარკვევით აღნიშნო, ეს დაძაბულობა, ეს არეულობა და ეს, არ ვიცი, ყველაფერი რაც არეულობას უკავშირდება, პირველ რიგში ასხამს ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე წყალს. ჩვენ გვინდა რომ არჩევნებამდე მივიდეთ მშვიდად, არჩევნებამდე მივიდეთ, ესე იგი, სწორად და მოსახლეობას დავანახოთ ჩვენი გაკეთებული საქმეები და ამის შედეგად მივიღოთ ის ხმები, რომელსაც აუცილებლად მივიღებთ არჩევნებზე. და კიდე ერთი რამის თქმა მინდა, რატომ მაბრალებს მე ირაკლი ეძგვერაძე და ნიკა მელია ამ ყველაფერს? იმიტომ რომ მათ იციან ჩემი პოზიციები გდანის რაიონში, მათ იციან როგორ მუშაობთ ჩვენ გდანის რაიონში მოსახლეობასთან, მათ იციან რომ მათი პოზიციები თითქმის წაშლილია გდანის რაიონში და მომავალ წელს ამ რაიონზე არანაირი გათვლა არ უნდა გააკეთონ და მიზანმიმართული შეტევა აქვს ჩემზე, ჩემს გუნდზე, რომ რამენაირად არჩევნებამდე შეძლონ და ტალახი გვესროლონ, ჩთილი მოვაყენონ ჩემს სახელს და ამის ხარჯზე, ესე ვთქვათ, არჩევნებზე გავიდნენ. მაგრამ ამას ვერ გააკეთებენ პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი, მე ვარ გლდანის რაიონში დაბადებული, იქ გაზრდილი, ჩემი მშობლები იქ ცხოვრობდნენ, ბებია ბაბუა იქ ცხოვრობდა, ჩემი სამეგობრო იქ ცხოვრობს, დღის განმავლობაში უამრავ ადამიანს ხვდები და ვერავის ვერ დააჯერებენ ისინი, რომ მე ვარ კრიმინალი, მე ოდესმე ჩამიდენია რაიმე კრიმინალური, ოდესმე მქონია გარჩევები, ოდესმე ვინმესთვის რამე დამიშავებია. ეს არის უბრალოდ პიარული სვლა და ამ პიარულ სვლას მოსახლეობა უკვე მიხვდა და
გამომავალში კიდევ მეტად მიხვდება. როგორ ფიქრობთ, რატომ მოხდა პროვოცირება? რამდენად ცნობილია ხტომაზე რამდენჯერმე ახსენეს შუკაკიძის გვარის სხვადასხვა კონტექსტში? როგორ ფიქრობთ, ეს მიზან მიმართული იყო მაშინ, ანუ სულდათ დაუშვათ თქვენი წამოკიდება ბრჭყალებში? ნახეთ, როგორი რაღაცაა, ჯერ მოდით გეტყვით, რატომ მოხდა ჩხუბი. Ჩხუბი მოხდა იმ ფაქტზე, როდესაც ირაკლი ეზგვერაძემ ჩართო თავისი მიკროფონი, მან ახსენა გლდანის რაიონშიო იარაღის ჩადებითო, წამლის ჩადებით გაქვთო მოგებული არჩევნები, რამაც გამოიწვია ჩემი პროტესტი. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მძიმეა, როდესაც ადამიანი, რომელიც წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობას, მსგავს, ესე ვთქვათ, პრეტენზიებს გვიყენებს ჩვენ. Და კიდევ ერთხელ მოსახლეობისთვის მინდა ერთი ფაქტს გაუშვა ხაზი. ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე, თანამდებობის პირი, დღეს მათ უზით საკრებულოში, გოგაუნიანზე მოქვს ლაპარაკი, რომელსაც აღიარებული აქვს იარაღის ჩადება, აღიარებული აქვს ადამიანების წამება, ამაზე საიჯელი მოიხადა და აი ამ პარტიის და ამათი პატრონები ჩვენ გვეძახიან იარაღის ჩამდებებს, წამლის ჩამდებებს. ეს არის ჩემთვის, არ ვიცი, წითელი ხაზი, ამას ვერ მოვითმენთ ვერავისგან და ყოველთვის გავცემთ ამასთან დაკავშირებით შესაბამის პასუხს. ამან გამოიწვია ჩემი პროტესტი. ამის შემდეგ მე როდესაც ვაჩერებდი მას და ვეუბნებოდი, რომ სირცხვილია ამის ლაპარაკი, ანუ ოდნავ ნამუსი მაინც უნდა ქონდეს, რომ ჩვენ დაგვავრალონ ადამიანის წამება, იარაღის ჩადება იმ პარტიის წარმომადგენლებმა, რომელი პარტიასაც წარმოადგენს ირაკლი ეძგვერაძე. Და ამის მერე მომივიდა კონფლიქტი და მერე დაიძახა მომაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, რამაც გამოიწვია ჩემი გაღიზიანება და რაც მოხდა საკრებულოს დარბაზში, მე კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ არც ერთხელ არ ვიკადრებ იმას, რომ არც მე და არც ერთი ჩემი გუნდის წევრი საკრებულოს დარბაზის კედლები დატოვოს ამ კონფლიქტმა. Და გამომიწვია და ამის შემდეგ, როგორც მე შემდეგ ჩანაწერებში ვნახე, მან დაიწყო ნოდარ შუკაკიძის კანონიერი ქურდის სახელის და გვარის ყვირილი. ეს იყო მიზანმიმართული პროვოკაცია და მინდა ერთ ძალიან ერთ ფაქტს გაუსვა ხაზი, რომ ნიკა მელია საკრებულოს შენობასთან ელოდებოდა მას, მე მაქვს ამის დამადასტურებელი სურათი, ჩაისვა მანქანაში ირაკლი ეძგვერაძე და ერთად წავიდნენ გდანის რაიონის მიმართულებით. ესე იგი, ეს იყო დაგეგმილი პროვოკაცია. მან ზუსტად იცოდა, რომ ნოდარ შუკაკიძის სახელის და გვარის ხსენებას მოყვებოდა გარკვეული, ესე ვთქვათ, კონფლიქტი მათ შორის და რატომ. ნახეთ, ხაზგასმით მინდა აღნიშნო ირაკლი ეძგვერაძის წარსული. ირაკლი ეძგვერაძე არის კანონიერი ქურდის ნოდარ შუკაკიძის მეჯვარე. Და ნოდარ შუკაკიძე კანონიერი ქურდი არის ირაკლი ეძგვერაძის შვილის ნათლია. ნახეთ, ადამიანები, ქართველები ვართ მართლმადიდებელი ხალხი. ჩვენთვის ნათელმილონობა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ნათესაური კავშირი. რატომ არ შეეძლო მას თუ თავის ნათელმირონთან, თავის მეჯვარესთან, თავის ნათესავთან გარკვეული პრობლემები ჰქონდა, რატომ არ შეეძლო მას, რომ მისულიყო და ეს პრობლემები გაერკვია? რა შუაში იყო საკრებულოს დარბაზში მისი სახელის და გვარის ყვირილი? ეს იყო მიზანმიმართული და დადგმული პროვოკაცია და ამაზე მივიღეთ ჩვენ ძალიან დიდი დარტყმა. კიდევ ერთხელ ვიზახი, რომ ჩემთვის ის დღე, ის ღამე, როცა ეს ყველაფერი მოხდა, მე ვიყავი საკრებულოში, ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ტრავმა, როდესაც, არ ვიცი, ტელევიზიები, ადამიანები უაპელაციოდ მავრალებდნენ ამ ყველაფრის ორგანიზებას და პირდაპირ გეუბნებით, რომ იმდენად მძიმე ფსიქოლოგიური ფსიქოლოგი, იმდენად მძიმე მდგომარეობაში ვიყავ ფსიქოლოგიურად, ჩემი გუნდის წევრები, მათ შორის, არ ვიცი, კახიკალაძის სახელსაც ყვიროდნენ, საერთოდ რა შუაშია კახიკალაძე ამ ყველაფერთან, მირეკავდნენ, მამშვიდებდნენ, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის, კიდევ ერთხელ ვიძახი, ეს არის ჩვენთვის დარტყმა, რომ არეულობები მოხდეს ქუჩაში და ეს კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ასხამს ნაციონალური მოძრაობის წისქვილზე წყალს. ერთსაც კითხავთ ბატონკოტე და დავასრულებ. ნიკა მელიას ახსენეს და ზოგადად ნიკა მელიას გამოჩენამ უფრო მეტად ხომ არ გაამწვავა სიტუაცია მაშინ ადგილზე, ის მივიდა და განცხადებებს აკეთებდა, ნახეთ მისი დაკავების კადრები. რა თქმა უნდა, ნახეთ ნიკა მელია არის პოლიტიკურად განულებული ადამიანი. ნახეთ, იმდენად განულებული ადამიანია ნიკა მელია და იმდენად გაფარჩაკებულია პოლიტიკურად, რომ საკუთარ პარტიაში, როდესაც იყო ის პარტიის თავმჯდომარე, საკუთარ პარტიაში შიდა პარტიული არჩევნები წააგო ლევან ხაბეიშვილთან. ეხლა ლევან ხაბეიშვილთან რო შიდა პარტიულ არჩევნებს წააგებ, რა პოლიტიკურ ქულებზია ლაპარაკი? და აი მსგავსი სიტუაციებით, მსგავსი არეულობებით ის ცდილობს, რომ საკუთარი თავის რეაბილიტაცია მოახდინოს და იმდენად ეჭვიანა ლევან ხაბეიშვილმა ამ ყველაფერზე, რომ მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერ აქციაზე ამდგნენ ისინი ერთად, მიხეილ სააკაშვილის მხარდაჭერ აქციაზე ამდგნენ ერთად, იმენად დაძაბული ურთიერთობა აქვთ ერთმანეთთან და გლდანში ვიხილეთ ორივე ერთად, როგორ ყვიროდა, რატომ აგინა მან პოლიციელს, რატომ წავიდა მიზანმიმართულ პროვოკაციაზე? იმიტომ წავიდა, რომ დაეძაბა ეს სიტუაცია მაქსიმალურად პოლიტიკური, ესე ვთქვათ, სარჩული გამო
გამოიკრა, თორე მან ხო ძალიან კაცი არსული ირაკლიეს გვერდაზე მაქნა ლაპარაკი, მაგრამ არ გამოუვა კიდე ერთხელ გეუბნები, ჩვენ გაასმაგებული ენერგიით ვიმუშავებთ, გაათასმაგებული ენერგიით ვიმუშავებთ განის რაიონში, რომ მაქსიმალურად შევძლოთ, რომ იმ სიკეთეებზე დაყნობით, რა სიკეთეებსა ჩვენ განის რაიონში ვაკეთებთ, აი ამ სიკეთეების ბენეფიტით გავიდეთ არჩევნებზე და ერთხელ და სამუდამოდ საბოლოოდ დავასრულოთ ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ესენი არიან მოძალადეები, ესენი არიან პროვოკატორები და მოსახლეობამ ეს ძალიან კარგად უნდა დაინახოს, რამხელა საშიშრუება შეიძლება არსებობდეს და არსებობს იმის შემდეგ, თუ მათ შეძლეს და ჩაიგდეს ძალაუფლება ხელში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახით, რომ გაათასმაგებული ენერგიით ვიმუშავებთ, რომ მათ ვერ შეძლონ ხელისუფლებაში დაბრუნება და ხალხის წამება და არ ვიცი არაადამიანური მოპყრობა, რასაც ამას წლების განმავლობაში აკეთებდნენ. მადლობა ბატონ კოტე გადაცემაში სტუმრობისთვის. მე კი ამით გემშვიდობებით, დაელოდეთ 8 საათიან ვრცელ საინფორმაციო გამოშვებას. იმედზე წარმატებულ უქმეებს გისურვებთ.